იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ქვრივი ქალი, რომელსაც მზის ხივივით თბილი გული ჰქონდა. ერთ დღეს, როცა თავისი ქოხის ზღურბლზე იჯდა, ჭერის ქვეშ მოფუსფუსე მერცხლის ბუდიდან პაწაწინა, ბუმბულ გაუშლელი ბარტყი გადმოვარდა და ფეხი მოიდეხა. კეთილ ქალს გული დაეწვა, აიყვანა ბარტყი და ნაზად შეუხვია დამტვრეული ფეხი. მერე კი უკანვე თავის დაძმებთან ბუდეში ჩასვა. გავიდა ზამთარი, დაბრუნდა გაზაფხული და დაბრუნდნენ მერცხლებიც. ერთი ჩიტი გამოეყო თავის სიანებს და ქალს კალთაში გოგრის პატარა თესლი ჩაუგდო. ქვრივმა იცნო თავისი გადარჩენილი ბარტყი და გული სიხარულით აევსო. დარგო ქალმა თესლი მიწაში. სულ მალე ამოიწვერა ნერგი და ისეთი სისწრაფით გაიზარდა, თითქოს სამდე უნდოდა აღწევა. მალე უზარმაზარი, ოქროსფერი გოგრა დამწიფთა. როცა ქალმა იგი სახლში ძლივ შეაგორა და შუაზე გაჭრა, ოთახი მზის შუქივით განათდა. გოგრა პირთამდე სავსე იყო მოელვარე ოქროთი და მთვარესავით მოკიაფე ვერცხლით. ეს ამბავი გაიგო მისმა მეზობელმა, შურით გაშავებული გულის პატრონმა. მასაც მოუნდა ასე ადვილად გამდიდრება. მოძებნა მერცხლის ბუდე, ამოიყვანა ბარტყი და განზრახ მოუდეხა ფეხი. შემდეგ თითქოს და გული შესტკიოდა, ფეხი ძვირფასი აბრეშუმის ზაფით შეუხვია და ბუდეში დააბრუნა. დადგა გაზაფხული და მასთანაც მოფრინდა მერცხალი. დაუტოვა შავი, ქვასავით მაგარი გოგრის თესლი. ქალმა დარგო მოუთმელად უვლიდა და როცა უზარმაზარი გოგრა გაიზარდა, სიხარულისგან გული ლამის გაუსკდა. სახლში შეიტანა, კარი მაგრად ჩაკეტა და ფანჯრებს ფარდები ჩამოაფარა, რომ განძი არავის დაენახა. მაგრამ როგორც კი დანა ჩასცა ოქროს ნაცვლად, გოგრის შიგნიდან აყროლებული ბუღი, დამპალი ფოთლები, გველები და ღრიანკალები გამოცვიდნენ. გოგრა სიცრუის მსგავსად ფუყე და ბოროტებით სავსე აღმოჩნდა. რადგან ამ ქვეყნად ასეა, ბედნიერებას ტყუილითა და ეშმაკობით ვერ მოქსო. ჭეშმარიტი სიხარული კი მხოლოდ გულწრფელობის, ნდობისა და ერთმანეთის შეწევნის ძაფებით იქსოვე. მისი სითბო კი საუკუნეებს უძლებს. ჭირი იქა, ხინი აქა, გატო იქა, ფქვილი აქა.